გვაშენებთ ამ ქვეყანას კი ეთყობა ამ ქალაქს მართლა ეთყობა არ წვენია რას ლაპარაკს რას აშენებ რას გაჩერდი ახლა საერთოდ არაფერი ვარ და სალაპარაკო იქა რას აშენებ ვიდრე რას გადანგრეულია მთელი ქალაქი და მთელი საქართველო და რას აშენებ სხვა რო სახლები მოყავს იმ თქვენს არანორმალურ ისაა ჩვენი აშენება? სხვა საქმე რომ მოიყვანა, ისაა ჩვენი აშენება. არ ცხვენია რომ ლაპარაკო. მართალია, მართალია. აი ესე მართალი იყავი შე, როგორც ეხლა ლაპარაკო, ჩვენ ვანგრები. ადამიანს სიცხვილი უნდა გაგაჩნდეს, რომ შეგწეს რაღაცის. ჩვენ ამერად არ გაგაჩნია. ჩვენ ამ ყველას მაგირა ჩვენ ას ლაპარაკო. რაგი? უაბეთქე, დარეჭა, ზოგი ადამიანი შეეწირა, ანგრევს, ჩვენ ანგრევს. ჩვენ ვანგრევს. აი, ლაპარაკი. ხალხმა კარგად იცის ვინ ანგრევს. ჩვენ მიზანი მართლა დაგეცხადეთ. ადამიანებს და სახელმწიფო დაანგრევს, სახელმწიფო. პუტინის მონადაქცია ყველაფერი. დადები ერთი არგუმენტი რა გაგაკეთებს ქალაქში და მე ილაპარაკო. გადათხრილი გზები და ისა. დისკომფორტი აქვს მოქალაქეებს. ჩვენ შეცვალე იყავი, გიწერია ცოტა გასაგები რო იყოს ადამიანისთვის, მისაგები რო იყოს. მისაგებია, სირცხვილია, სირცხვილს. ჩვენ ხარ სირცხვილი ხელისუფლებაში და ის რაცა აწერია, ის სირცხვილია შევიო. ის დაწერ ჩემი დაწერილი არა. ჩემი დაწერილი არა ეს. დანიშნულება? ო ეს. ეს ყველგანა. მარტო მე კი არა. ისევ არის. ეს საქართველოსი. ისევ არის. ეს არის ზუსტად ეს ჩვენ არანორმალური. შეზოიდი რო ხარ, შეზოიდი. თეი საქართველოსთვის რო უნდა და ხალხისთვის არაფერი ვარ ეს ემეტი. ყველს ლაპარაკო და ხველი ეს რაც არის ისტერია. რაც არის ისტერია მომდინო. შენ რა გწველი ამის? შეხედვის ვერ გავიგე. ვიცი ნუტრიალები რამას იმყოფს. ხო, ხო, ისა, მეორე საწა. საოცრებაც თუ გინდა. მე საოცრება ხარ შენ, მე არ ვიცი საოცრება. აი, წეინი ხერ და ქვიხა მაგ. აბა რა. ეს და ქვიხა იმ ისა. რა, აი, ეს სიცხული რა ეგინა. რა, რა შენ წეინი ქვიხა. აი, ხოჭები რა ბატონებო. ვაძლევ სამიანი message box-ის ტელევიზიასთან ყველაფრის ხმის საშუალებას. ჩვენ რო პასუხო, ეხლა მაიცა რა ტელევიზია და ვერ დამაბრალი ბატონი მაგა. ტელევიზია ეხლა მაიცა რა რო პრესას და ლაპარაკო პრესას. როდესაც ხდომა, უკაცრავად. ოფისის ხდომა რო გელაპარაკებს. ტელევიზია რა უბრალოდ ლაპარაკო. ეხლა ტელევიზია რა. ტელევიზია ვაგერ კამერა ხოიღებს ხო დაიდება. ესე შტანდარტების ხედა, ნაციე, ნაციე შენ მეკი არაფერი ხოლმე.